Ამერიკული კომპანია, რომლის ტექნოლოგიებითაც 26 ოქტომბერს არჩევნები ჩატარდება საერთაშორისო კორუფციულ სკანდალში აღმოჩნდა გახვეული. კომპანია Smartmatic-ის ორი აღმასრულებელი დირექტორი ამერიკელმა სამართალდამცველებმა ქთამის მიცემის ბრალდებით დააკავეს. როგორც ბრალდება ამტკიცებს, აღნიშნულმა პირებმა ქთამი გადაიხადეს იმისთვის, რომ 2016 წლის არჩევნების დროს ფილიპინების საარჩევნო კომისიას ხმების ელექტრონულად დათვლის შესახებ კონტრაქტი სწორედ Smartmatic-თან გაეფორმებინა და არა მის კონკურენტებთან. მოხდა ცოტა ხნის წინ ცენტრალური საარჩევნო კომისია გამოეხმაურა. ნატალი ჯახუტაშვილი გვეტყვის, რა განცხადება გაავრცელა საარჩევნო ადმინისტრაციამ ამერიკულ კომპანიასთან დაკავშირებით. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში განუმარტავენ საზოგადოებას, რომ არანაირი პანიკის საფუძველი არ არსებობს, ამ არჩევნებზე თითოეული მოქალაქის ხმა იქნება დაცული და თეორიული შანსიც კი არ არის, რომ არჩევნები გააყალობდეს ან ადგილი ჰქონდეს რაიმე სახის მანიპულაციებს, ვინაიდან ელექტრონული სისტემა არის ყველაზე უსაფრთხო სისტემა და ის გადამოწმებულია არაერთხელ, როგორც CESCO-ში განაცხადეს, საქართველოში ჩამოსული იყო საკმაოდ ავტორიტეტული ამერიკული კომპანია, რომელმაც განახორციელა აუდიტი და დაასკვნა, რომ ეს ტექნოლოგია, ეს აპარატები სრულთანხმედრაში და შესაბამისობაში მოდის ევროპულ სტანდარტებთან და ასევე CESCO-ში აცხადებენ, რომ კონკრეტულად ამ კომპანიის ტექნიკებს იყენებს 30-ზე მეტი ქვეყანა, მათ შორის ერთ-ერთია ამერიკის შეერთებული შტატები, ასევე დიდ ბრიტანეთშიც და ნიდერლანდებშიც სწორედ ამ კომპანიის აპარატებს იყენებენ არჩევნებში. ბრალდების ადრესატებს არანაირი ფორმალური თუ იურიდიული შემხებლობა საქართველოს ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან არ აქვს. რასაც არ უნდა ეხებოდეს ეს დავა, ყველაზე მთავარი არის ის, რომ ტექნოლოგიებთან და ტექნოლოგიების მუშაობასთან არ აქვს არანაირი კავშირი. ჩვენ მოვიწვიეთ ჩვენი ინიციატივით ამერიკული აუდიტორული კომპანია პროვიენტვი, რომელმაც აღნიშნული პროცესის აუდიტირება მოახდინა და დაასკვნა და აღნიშნული დასკვნარი საჯარო და ჯდებს ჩვენს ვებგვერდზეც, რომ აღნიშნული ელექტრონული ტექნოლოგიები არის სრულთანხმედრაში საქართველოს კანონმდებლობის მოთხოვნებთან და ასევე საერთაშორისო სტანდარტთან. მას შემდეგ რაც დასრულდება პროცესი და მას შემდეგ რაც პირველადი შედეგები გვეცოდინება, იხსნება ყუთები და ხდება ბიულეტენების ხელით გადათვლა და შესაბამისად ასე დგინდება საბოლოო შედეგი. მოდელი, რომელიც ჩვენ საქართველოში გვაქვს, არის ყველა სხვა არსებულ მოდელთან შედარებით ყველაზე უსაფრთხო, იმიტომ რომ მაინც არის ქაღალდის ბიულეტენი, ეს ყველაფერი ითვლება ხელით და უბრალოდ გამარტივება ხდება დათვლის და შეჯამების ნაწილში. შესაბამისად ნებისმიერი რაღაცა სკანდალური ინფორმაცია მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება იმას ემსახურებოდეს, რომ ამურჩეველში გაჩნდეს ნიშილიზმი, რაც არის პირველ რიგში საფრთხე იმისთვის, რომ ამურჩეველი არ მოვიდეს არჩევნებზე. პანიკის საფუძველი არ არსებობს. თითოეული ამურჩეველი საარჩევნო კაბინაში არის მარტო, მას ვერავინ ვერ უყურებს და მისი არჩევნის ფარულობა იქნება დაცული. ამერიკის შეერთებული შტატების იუსტიციის დეპარტამენტმა 2024 წლის 8 აგვისტოს წარუდგინა ბრალი კომპანია Smartmatic-ის ხელმძღვანელობას. საუბარია ორ ვიცე-პრეზიდენტზე და ერთ თანადამფუძნებელზე. მათ ედავებიან ფულის გათეთრებას და ქრთამის გადახდას და ბრალის დამტკიცების შემთხვევაში ემუქრებათ 20 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთა. ეს თანამშრომლები უკვე გათავისუფლებული არიან ამ კომპანიიდან და თავად Smartmatic-შიც განაცხადეს, რომ ბრალი არანაირ კავშირში არ არის არჩევნების გაყალბება არ გაყალბების საკითხთან.